მეტადონისა და მარიხუანას შეძენა შენახვის, გასაღების მცდელობისა და გასაღების მომზადების ბრალდებით სამართალდამცველებმა თბილისში 5 ადამიანი დააკავეს. ადგილი, სადაც გასაყიდად გამზადებულ ნარკოტიკს მალავდა, ერთ-ერთმა დაკავებულმა პოლიციელებს თავად უჩვენა. სარეალიზაციოდ გამზადებული ნარკოტიკული საშუალებები ამოღებულია. გამოძიებით კი დგინდება, რომ ბრალდებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკულ საშუალება მეტადონს უკანონოდ ინახავდა და მძიმე ნარკოტიკს სხვადასხვა ადგილას განთავსების გზით სისტემატიურად ყიდდა. გატარებული ღონისძიებების შედეგად ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება მეთადონი ფუძე. პროკურატურის შუამდგომობის საფუძველზე სასამართლომ ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. ედავებიან ნარკოტიკული საშუალების კერძოდ მეტადონის უკანონო შეძენა, შენახვას და რეალიზაციის მცდელობას. ჩემი დაცვის ქვეშ სრულად აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. ჩატარებული გამოძიების ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა აღკვეთეს მარიხუანის გასაღების ფაქტებიც. ბრალდებულების ჩხრეკისას ამოღებულია დიდი ოდენობით მარიხუანა და მის დასაფასოებლად საჭირო მასალები. ბრალი მარედგინა ორ კონკრეტულ მუხთან დაკავშირებით. ეს არის ნარკოტიკული საშუალებების ეგრეთ წოდებული კანაფის შეძენა, შენახვა და რეალიზაციისათვის მომზადება. ბრალდებული აღიარებს სრულად წარდგენილ ბრალს. დაკავებულების ნაწილი ბრალს აღიარებს. მათ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა უკვე შეეფარდათ.